ჩვენი ორგანიზაცია ითხოვს, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრომ გამოიყენოს მის ხელთ არსებული ყველა მექანიზმი იმისათვის, რომ მოხდეს საერთაშორისო საკომპენსაციო ფონდის შექმნა 2008 წლის ომის შედეგად დაზარალებულებისათვის. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლებმა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში წერილი შეიტანეს. დოკუმენტის თანახმად, ასოციაცია რუსეთის ფედერაციის მიერ 2008 წლის ომის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის უფლებების ეფექტიანი დაცვისთვის საერთაშორისო საკომპენსაციო ფონდის შექმნის ინიციატივით გამოდის. ამასთან, საიას თავმჯდომარის განმარტებით, ადამიანის ევროპულმა სასამართლომ საქართველოს სასარგებლოდ რუსეთის ფედერაციას 130 მილიონი ევროს გადახდა დააკისრა. ამ გადაწყვეტილების აღსრულება კი მსგავსი ფონდის გარეშე შეუძლებელი იქნება. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ საქართველომ დროულად იმოქმედოს. რუსეთი, რომელიც არის ცნობილი ორ საერთაშორისო დავაში, სახელმწიფოთა შორის დავაში დამნაშავე და ასევე მიმდინარე არის ინდივიდუალური საჩივრები, რომელსაც ასევე ჩვენი ორგანიზაცია აწარმოებს, და თანხები არის დაკისრებული უკვე ამ ორ სახელმწიფოთა შორის დავაში. რუსეთს აქვს დაკისრებული, დამნაშავედ არის ცნობილი და დაკისრებული აქვს კომპენსაცია და არიხდის. მოხდეს საერთაშორისო საკომპენსაციო ფონდის შექმნა იმისათვის, რომ დაზარალებულებისთვის მოხდეს აღნიშნული კომპენსაციის გადახდა იმ ზიანისთვის, რაც რუსეთის ოკუპაციისა და რუსეთის ომის შედეგად მათ მიადგათ. რაც არის ძალიან სწორი, იმიტომ რომ რუსეთი, რომელიც ევროსაბჭოდან არის უკვე გარიცხული და ამასთანავე არის ისეთი სახელმწიფო, რომელიც ყველანაირად ცდილობს ყოველთვის, რომ თავი აარიდოს და არ გადაიხადოს დაკისრებული საკომპენსაციო თანხა, მოხდეს ამ საკითხის უზრუნველყოფა. საიას ინიციატივას მნიშვნელოვანს უწოდებენ გორში მცხოვრები, იძულებით გადაადგილებული პირები. გადაცვლილება კარგია, მაგრამ გაკეთება თუ შეიძლება განცვალე, თავარია განცვალე, გადაცვლილება კი თავარია. ვინ არის, ჯერ არის, არაფერი პატრონი არა ჩანს და მერე რა იქნება. რა თქმა უნდა, მადლობას ვეწვით ყველას, რომ თუკი შეერთობა და რაღაც გაკეთდება. იმით რომ ცოდოა გამოგზავნილი კაცი, მართალია შვილები არა ვართ, მაგრამ მაინც ნელია და რთულია. თქვენ უკვე უჩემოთაც იცით, იმიტომ რომ მე უკვე ხანშიასული კაცი ვარ, შეიძლება, მაგრამ მაინც იმედი მაქვს რაღაცისა და რა იქნება, არ ჩვენ ვიცით. უცილებლად საჭიროა შეიქმნას, რომ ვიღაცა მაინც გააკონტროლოს და ვიღაცა მაინც მიაქციოს ყურადღება ამ გაჭირებულ და გაუბედურებულ ხალხს. ისე ომი რომ დაიწყო და ომი რომ მოხდა, ორი კვირით ადრე ცხინვალში ყველა მოსახლეობა ყველა დაცლილი იყო და ყველა წასული იყო, ევაკუაცია მოხდა ხალხის. მაგრამ ჩვენ ხეობაში, მე ხეობიდან ვარ, სამაჩაბლიდან ვარ, ესე იგი არავითარი ასეთი რამე არ ყოფილა, არავითარი არაფერი არ იქნება, ყველაფერი რიგზე იქნება. ნება რაც იყო იქ დაგროვილი ოჯახებში, დიდი ქონება დარჩა იქ, ძალიან დიდი ქონება დარჩა ხალხს. გაიგე, აბსოლუტურად არავის არაფერი არ წამოუღია. ვისაც რა ეცვა, ესე გამოიქცა იქიდან. ცნობისთვის, სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს დიდმა პალატამ რუსეთის ფედერაციას საქართველოს მოქალაქეებისთვის მორალური ზიანის ასანაზღაურებლად 130 მილიონამდე ევროს გადახდა დააკისრა 2008 წლის აგვისტოში ქვეყანაში შეჭრის საქმეზე.